მოგესალმებით. უნგრეთში საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა და ოპოზიციონერის პიტერ მადიარის ძლიერი გამარჯვებით დასრულდა. თუ კი შევხედავთ იმას, თუ როგორ მიიღო მისი გამარჯვება ბრიუსელის ბიუროკრატიამ და ევროპულმა მედიამ, დავინახავთ, რომ შეფასებებით სალსახა არ არის და ზეიმთან ერთად ისმის ფრთხილი განცხადებებიც. ბრიუსელის ბიუროკრატიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ისეთი ძლიერი ლიდერის ხელისუფლებიდან გაშვება, როგორიც ვიქტორ ორბანია. 16 წლის განმავლობაში მან უნგრეთი ბრიუსელის დიქტატისა და გლობალისტურ ნეოლიბერალური პოლიტიკის წინააღმდეგ ბრძოლის ავანგარდად აქცია. ამიტომაც არის, რომ Deep State-ის ანუ არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობისთვის ვიქტორ ორბანის ხელისუფლებიდან გაშვება ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ისიც არ არის გასაკვირი და დასამალი, რომ ვიქტორ ორბანის პოლიტიკამ ევროკავშირში მემარჯვენე პარტიების მოძლიერებასა და მხარდაჭერის ზრდაში მნიშვნელოვანი როლი ითამაშა. ბოლოს და ბოლოს ორბანი იყო ის პიროვნება, რომელიც ყველაზე ძლიერად გამოხატავდა წინააღმდეგობას ბრიუსელის მიმართ და ამით სხვა ლიდერებს იყოლიებდა ევროკავშირში. მათთვისაც შეიძლება შიდა პოლიტიკური ვითარება ხელს არ აძლევდა ასეთი წინააღმდეგობისთვის, შემდეგ ორბანს უჭერდნენ მხარს. ასე იკვრებოდა ხოლმე იმ ლიდერების ერთობა, რომელიც ბრიუსელის დიქტატს უპირისპირდებოდა და შედეგსაც აღწევდნენ ხოლმე. ბრიუსელის ბიუროკრატია გლობალისტურ და ნეოლიბერალურ პოლიტიკას ატარებს. აქ იგულისხმება არალეგალური მიგრაციის ლეგალიზება, LGBT იდეოლოგიის დამკვიდრება, ტრადიციულ ღირებულებებთან ბრძოლა, ეროვნული იდენტობის საწინააღმდეგო პოლიტიკის გატარება და სუვერენიტეტის დათმობა ბრიუსელის სასარგებლოდ. ტყუილად არ გაჟღერებულა ინფორმაცია იმაზე, რომ ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი ვიქტორ ორბანის მარცხს გამოიყენებს იმისთვის, რომ წევრ ქვეყნებს საგარეო პოლიტიკაში ვეტოს უფლება ჩამოართვას. ვეტოს უფლების ჩამორთმევა და კონსენსუსის წესის გაუქმება ბრიუსელისა და ურსულა ფონ დერ ლაიენისთვის უმთავრესი მიზანია. გამოცემა პოლიტიკო წერს, რომ უნგრეთში არჩევნების დასრულებისთანავე ევროკომისიის პრეზიდენტი გაერთიანებაში გადაწყვეტილების მიღების წესების შესვლის ინიციატივით გამოვიდა. მიუხედავად იმისა, რომ კონსენსუსის წესის გაუქმება ურთულესი პროცესია და ამასაც კონსენსუსი სჭირდება, როგორც ჩანს, ბრიუსელის ბიუროკრატია და ევროკრატები მაქსიმალურად ეცდებიან ეს წესი მაინც გააუქმონ. არც არის გასაკვირი. ის, რაც ევროკომისიისა და მისი პრეზიდენტის პრაქტიკულად შეუზღუდავ ძალაუფლებას სჭირდება, არის სრული წვდომა ევროკავშირის საგარეო პოლიტიკასა და თავდაცვის პოლიტიკაზე. ამიტომაც არის, რომ უნგრეთში ვიქტორ ორბანის დამარცხებას ბრიუსელის ბიუროკრატია გახარებული შეხვდა. არა მხოლოდ ბრიუსელის ბიუროკრატია, არამედ სოროსების ოჯახი და ჯორჯ სოროსის შვილი ალექსანდრე სოროსიც აღტაცებული გამოეხმაურა უნგრეთის არჩევნების შედეგებს. იმ ფონზე, რომ ორბანმა სოროსების ოჯახს სრულად ამოუკვეთა ფეხი უნგრეთში და პრაქტიკულად ყველანაირად შეავიწროვა მათი ქვეყნისადმი ძირგამომთხრელი საქმიანობა, არ არის გასაკვირი სოროსების ოჯახის სიხარული ორბანის მარცხთან დაკავშირებით. როდესაც არჩევნები ახალი დასრულებულია ან საარჩევნო კამპანია მიმდინარეობს, პოლიტიკოსები ბევრ დაპირებას აკეთებენ და იმის მოლოდინი, რომ ყველაფერს შეასრულებენ, არც არსებობს. თუმცა უნდა ითქვას, რომ პიტერ მადიარს საარჩევნო კამპანიის მსვლელობისას საკმაოდ მოზომილი განცხადებები ჰქონდა, როგორც ბრიუსელთან ურთიერთობის, ისე საგარეო პოლიტიკის სხვა საკითხებთან მიმართებით. შეიძლება ამის გამოც ხდება, რომ საინფორმაციო სივრცეში განწყობები გაყოფილია და ზოგი აღტაცებულია მადიარის გამარჯვებით. ზოგიც ეჭვებს გამოთქვამს. ნაადრევი ხომ არ არის ორბანის დამარცხებით სიხარული. უნგრეთში ახალი პოლიტიკური რეალობის შესახებ ნახეთ თათა გვასალიას სიუჟეტი. 13 აპრილი, ბუდაპეშტი. საპარლამენტო არჩევნები დასრულდა. ხმების დათვლა მიმდინარეობს, თუმცა შედეგებს ყველა აცნობიერებს. ოპოზიციური პარტია ტისა, რომელსაც ორბანის ყოფილი თანაგუნდელი პეტერ მადიარი ხელმძღვანელობს, უნგრეთის ახალი ხელისუფლებაა. ჩვენ ეს შევძელით, ტისამ და უნგრეთმა ეს არჩევნები მოიგეს. საარჩევნო უბნების აბსოლუტური უმრავლესობის დათვლის შემდეგ ტისა 199 ადგილიდან პარლამენტში 138 ადგილი და ხმების 53.6% მოიპოვა, რაც საკონსტიტუციო უმრავლესობას ნიშნავს. ფიდესმა კი 37.8%-ით 55 ადგილი. 13 აპრილსვე, სანამ ხმებს ჯერ კიდევ ითვლიდნენ, რეალობა მოცემულობად მიიღო პრემიერმა ორბანმა და განაცხადა. მიუხედავად იმისა, თუ როგორ დასრულდა ეს ყველაფერი, ჩვენ ასევე ვემსახურებით ჩვენს ქვეყანას და უნგრელებს, ოღონდ ოპოზიციიდან. ამ ფრაზამ ბევრ კითხვას გასცა პასუხი.
ორბანმა, რომელსაც ევრობიუროკრატია ძალაუფლების კონსოლიდაციაში სდებდა ბრალს, დამარცხების მომენტში უარი თქვა ყოველგვარ არადემოკრატიულ გზაზე. მან აირჩია დარჩენილიყო პოლიტიკური, დემოკრატიული სისტემის ნაწილად. ეს არის მომენტი, როდესაც პოლიტიკოსი აღიარებს ხალხის ნებას და სახელმწიფოებრივ მიდგომას ირჩევს. რის დეფიციტსაც ქართულ რეალობაში მეათე არჩევნებია ავლენს რადიკალური ოპოზიცია. მათთვის უნგრეთიდან წამოსული ეს სიგნალი მორიგი გაკვეთილი უნდა ყოფილიყო, თუმცა რეალობა სხვაგვარია. მაშინ როცა ორბანი კონსტრუქციულ ჩარჩოებში დარჩენას ირჩევს, რადგან სურს პოლიტიკაში დარჩენაც და როგორც აღნიშნა ქვეყნის სამსახურში ყოფნა ოპოზიციიდან, ქართული ოპოზიციური სპექტრი სრულიად საპირისპირო, დესტრუქციულ გზას მიჰყვება. მათთვის წაგება ნიშნავს მწვანე შუქს ქვეყნის დასაზიანებლად. ყოველი დამარცხების შემდეგ, როდესაც ქართული საზოგადოება მათ უარს ეუბნება, ისინი დესტრუქციას და ქვეყნის გადატრიალების გეგმებს მიჰყვებიან, ნაცვლად იმისა, რომ ემსახურონ ქვეყანას იმ მანდატით, რაც ამომრჩეველმა მიანიჭა. თუმცა ამას სახელმწიფოებრივი თვითშეგნება სჭირდება და როდესაც ეს არ არსებობს, ისინი უარს ამბობენ არჩევნების აღიარებაზე, პარლამენტში მუშაობასა და დემოკრატიულ პროცესში დარჩენაზე. ორბანმა კი ცხადია დამარცხების მიუხედავად არჩევნებით მიღებულ შესაძლებლობაზე უარი არ თქვა. ჩვენ მოვახერხეთ 2.5 მილიონი ამომრჩევლის შეგროვება. 2.5 მილიონმა ადამიანმა ნდობა გამოგვიცხადა. დღესაც ჩვენ გსურს მათ ეს გზავნილი მივაწვდინოთ. ჩვენ მათ არასდროს გავაძლილებთ. ფაქტია, რომ 13 აპრილს უნგრეთმა ისტორიის ახალი ფურცელი გადაშალა, თანაც საკმაოდ რთულ და ტურბულენტურ დროს, როდესაც მის ირგვლივ უამრავი გამოწვევაა. იქნება ეს უკრაინის ომი, ბრიუსელის დიქტატი თუ ენერგეტიკული გამოწვევები. შესაბამისად, ეს არჩევნები უნგრეთში იმაზე დიდი მნიშვნელობის იყო, ვიდრე ადგილობრივი მმართველობის ბედის გადაწყვეტა. წლების განმავლობაში ვიქტორ ორბანი დიპსტეიტის მიერ მართული ბრიუსელის წინააღმდეგ იბრძოდა. ბიუროკრატიული მანქანის წინააღმდეგ, რომელიც სხვადასხვა ფსევდოლიბერალური მოთხოვნის საფუძველზე წნეხის ქვეშ აქცევდა ბუდაპეშტს. იქნებოდა ეს უკრაინაში ომის მხარდაჭერა, LGBT დღის წესრიგის გატარება თუ უკონტროლო მიგრაციის მოდელის სრულად მიღება. შესაბამისად, ევროკრატები განსაკუთრებულ ყურადღებას ანიჭებდნენ ამ არჩევნებს. ასე რომ მართებულია შეფასება, რის მიხედვითაც სწორედ ეს არჩევნები განაპირობებს, უნგრეთი ბრიუსელისთვის კვლავ უნგრული სუვერენიტეტის დამცველ ურჩ წევრად დარჩება, თუ მათი გავლენის ქვეშ განაგრძობს მოქმედებას. თუმცა ამ კითხვაზე პასუხი ჯერ ბუნდოვანია, რასაც ადასტურებს ურთიერთგამომრიცხავი შეფასებებიც. სოროსის ორგანიზაციამ უნგრეთი ხელში ჩაიგდო. რუსებო წადით სახლში, უნგრელებო დაბრუნდით სახლში. შემდეგ იყო ევროპელი ლიდერების ეიფორია. უნგრეთმა ევროპა აირჩია, ევროპა ყოველთვის უნგრეთს ირჩევდა, ქვეყანა თავის ევროპულ გზას იბრუნებს, კავშირი უფრო ძლიერდება. ახლახან ვესაუბრე პეტერ მადიარს, რათა მივულოცო მას უნგრეთში გამარჯვება. საფრანგეთი მიესალმება დემოკრატიული მონაწილეობის გამარჯვებას, უნგრელი ხალხის ერთგულებას ევროკავშირის ღირებულებების მიმართ და უნგრეთის ერთგულებას ევროპის მიმართ. უნგრეთმა გადაწყვეტილება მიიღო, გილოცავთ არჩევნებში გამარჯვებას, ძვირფასო პეტერ მადიარ. მოუთმენლად ველი თანამშრომლობას ძლიერი, უსაფრთხო და უპირველეს ყოვლისა ერთიანი ევროპისთვის. თუმცა აღმოჩნდა, რომ ევროპელი ლიდერების ეიფორიის მიღმა არსებული მოლოდინები, რომ უნგრეთში ორბანის დამარცხებით კონსერვატიული პოლიტიკა ლიბერალურით ჩანაცვლდა, სადავოა, რაზეც გამარჯვებული პეტერ მადიარის პირველი განცხადებებიც მეტყველებს. თუმცა მანამდე ამ გაურკვევლობაზე პოლიტიკომაც მიუთითა საკუთარ სტატიაში სათაურით, ორბანის დამარცხებას დიდ მნიშვნელობას ნუ მიანიჭებთ. მადიარის გამარჯვება არ არის ეროვნული კონსერვატიზმის უარყოფა და ის ლიბერალური გამარჯვებისგან შორსაა. გერმანიის კანცლერ ფრიდრიხ მერცს ხალისი დაეტყო. ეს არის კარგი დღე, განუცხადა მან ჟურნალისტებს და ძალიან მკაფიო სიგნალი მემარჯვენე პოპულიზმის წინააღმდეგ. მაგრამ მართალია თუ არა მერცი? არც ისე. მადიარმა ორშაბათს გამართულ პრესკონფერენციაზე თავისი გამარჯვება კარგი სახის პოპულიზმს მიაწერა. შედეგი კი იქნება უნგრეთის ახალი პარლამენტი, რომელიც სრულად მემარჯვენე, ნაციონალისტური და სუვერენისტულია. თავად მადიარმაც დაწერა ადრე X-ზე. უნგრეთის ისტორია არ იწერება ვაშინგტონში, მოსკოვში ან ბრიუსელში. შესაბამისად, დღეს არჩევნებიდან 2 დღის შემდეგ რთულია იწინასწარმეტყველო, რამდენად გამართლდება ევროკრატიის მოლოდინები იმასთან დაკავშირებით, რომ მადიარის უნგრეთი ბევრად უფრო მარტივად სამართავი იქნება, ვიდრე ორბანის დროს იყო, რადგან ეროვნულ ინტერესებს და უნგრეთის სამომავლობებს ახალი პრემიერ-მინისტრიც კონსერვატიული პრიზმიდან აკვირდება, რაც მისი განცხადებებიდანაც ჩანს იმ კრიტიკულად მნიშვნელოვან საკითხებზე, რის გამოც ევროკრატებსა და ორბანს შორის ურთიერთობა დაიძაბა. უნგრეთი და უნგრელი ხალხი კი არაერთ გზის დასაჯეს. მაგალითად, ევროკომისიას არ მოსწონდა ორბანის ვეტო უკრაინისთვის 90 მილიარდი ევროს სესხის გაცემაზე, რის სანაცვლოდაც უნგრეთის ექს-პრემიერი ნავთობსადენ დროჟბაზე არსებული პრობლემის მოგვარებას ითხოვდა, რომელსაც უნგრეთის ენერგეტიკისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს. ნახოთ, რას ამბობს პეტერ მადიარი.
უკრაინის 90 მილიარდიან სესხთან დაკავშირებით სიმართლე გითხრათ არ ვიცი კონკრეტულად რას განვიხილავთ. რადგან ჯერ კიდევ დეკემბერში ვიქტორ ორბანმა სხვა ქვეყნებთან დაკავშირებით ამ საკითხზე გამონაკლისი მიიღო. პირადად მე ვეთანხმები, რომ უნგრეთი ამ საქმის მიღმა უნდა დარჩეს. უნგრეთი ძალიან რთულ ფინანსურ მდგომარეობაშია. ჩვენ ვერ გადავწერთ გეოგრაფიას. რუსეთი დარჩება და უნგრეთიც დარჩება. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ დივერსიფიკაციისთვის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ სრულად ჩამოვცილდებით რუსეთს. ჩვენ ყოველთვის შევისყიდით ნავთობს, რაც შეიძლება იაფად დაუსაფრთხოთ, მაგრამ დაფიქრდით, რა მოხდა ნავთობსადენ დრუჟბასთან დაკავშირებით. აშკარაა, რომ უნგრეთის ენერგომომარაგება საფრთხის ქვეშაა. ბრიუსელი ორბანს პრორუსსა და კრემლის აგენტს ეძახდა ზუსტად იმ განცხადებების გამო, რაზეც ახალმა პრემიერმა ისაუბრა, რომელიც მათ ფავორიტად მიიჩნიეს. პეტერ მადიარიც, ისევე როგორც ორბანი აცხადებს, რომ რუსეთთან ურთიერთობა მოსწონს თუ არა, უნგრეთისთვის მნიშვნელოვანია, რასაც კრემლიდანაც გამოეხმაურნენ. რამდენადაც ჩვენ გვესმის, შეგვიძლია კმაყოფილებით აღვნიშნოთ პრაგმატულ დიალოგში ჩართვის მზადყოფნა. ამ შემთხვევაში არსებობს ორმხრივი მზადყოფნა, ხოლო შემდგომში ჩვენ ვიმსჯელებთ უნგრეთის ახალი მთავრობის კონკრეტული ქმედებების მიხედვით. მოხარული ვარ კრემლის პრეს-სპიკერმა დღეს რაც თქვა, რომ ისინი პატივს სცემენ უნგრეთის არჩევნების შედეგებს და რომ მათ მოისმინეს, რომ მეც და ახალი მთავრობაც მზად ვართ პრაგმატული ურთიერთობისთვის. მე შემიძლია ეს დავადასტურო, ისევე როგორც ბევრ ევროპულ ქვეყანას აქვს პრაგმატული ურთიერთობა რუსეთთან, რადგან ვიმეორებ, გეოგრაფიის გადაწერა შეუძლებელია. ჩვენც ამისკენ ვისწრაფვით, რადგან დამოკიდებულნი ვართ, განსაკუთრებით რუსეთიდან მომავალ ენერგომატარებლებზე. რუსეთთან კონსტრუქციული რიტორიკის გაცვლის შემდეგ პეტერ მადიარმა საგარეო ურთიერთობებში ქვეყნის პოზიციონირებაზეც იგივე გზავნილი გაიმეორა, რის გამოც ვიქტორ ორბანს აკრიტიკებდნენ. კერძოდ, ის რომ უნგრეთი ყველა ქვეყანასთან საკუთარი ინტერესების შესაბამისად იმოქმედებს. მეტიც, უკრაინაზე დასმული კითხვის პასუხად, ორბანის წინაპირობებიც კი გაიმეორა, რაც უკრაინასთან ურთიერთობების დალაგების საფუძველი უნდა გახდეს. ჩვენ დავამყარებთ მოკავშირეობრივ ურთიერთობებს ყველა ჩვენს მეზობელ ქვეყანასთან, მაგრამ მაგალითად უკრაინასთან ურთიერთობების მოგვარების წინაპირობა იქნება იქ მცხოვრები უნგრული უმცირესობის უფლებების მოწესრიგება. ვფიქრობ, უკრაინის ხელმძღვანელობისთვისაც ნათელია, რომ ენობრივი უფლებები, კულტურული უფლებები და ცხოვრების სხვადასხვა ასპექტები გადაჭრას საჭიროებს. ამას გარდა დასავლურ პრესაშიც დაიწერა, რომ მადიარს სურს კარგი ურთიერთობა ბრიუსელთან და სავარაუდოდ გამბლოკავს ცესხს უკრაინისთვის. თუმცა ეს ზელენსკისთვის მწარე გამარჯვებაა, რადგან მომავალმა პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ის ეწინააღმდეგება უკრაინისთვის უნგრული იარაღის ან ფულადი სახსრების გაგზავნას და ასევე უკრაინის ევროკავშირში დაჩქარებულ გაწევრიანებას. მადიარმა პირობა დადო, რომ ამ საკითხს რეფერენდუმზე გამოიტანს, რაც ფაქტობრივად პროცესის შეფერხებას ნიშნავს უნგრულ საზოგადოებაში არსებული დიდი ანტიუკრაინული განწყობების გათვალისწინებით, რისი ანგარიშგებაც მას მხარდაჭერის შესანარჩუნებლად სჭირდება. ეს რაც შეეხება საგარეო ვექტორს. ახლა კი ვნახოთ ახალი პრემიერის სამომავლო დღის წესრიგი ევროკავშირთან ურთიერთობებში, რაზეც საუბარი ორბანის პოლიტიკიდან უნდა დავიწყოთ. ორბანი მისი თამამი და პრაგმატული პოლიტიკის გამო იქცა მიუღებელ ფიგურად ევროკრატებისთვის, რადგან ის პირდაპირ მიუთითებდა, რომ ბრიუსელი გასცდა საკუთარ მანდატს, როდესაც დაიწყო ზეწოლა სახელმწიფოების სუვერენულ გადაწყვეტილებებზე, რაც გამოიხატებოდა მაგალითად მიგრაციულ პოლიტიკაში. ორბანი ამბობდა, რომ უნგრეთი არ დაექვემდებარება ბრიუსელის დიქტატს უკონტროლო მიგრაციის შესახებ, რის გამოც ევროპულმა სასამართლომ მის კოლოსალური რაოდენობის თანხით დღეში მილიონი ევროს ოდენობით დააჯარიმა. ახლა კი მადიარს უსმინოთ. ევროპა მიგრაციული კრიზისი არასწორად მართა. მათ ვერ დაინახეს, რომ ეს ხალხის რეალური შიში იყო. ევროპული კულტურა, შრომის ბაზარზე არსებული სიტუაცია უარესდებოდა. ასე რომ ფსევდო გადაწყვეტილებებით ისინი ცდილობდნენ ყოფილიყვნენ კარგი ადამიანები, მაგრამ მათ დაივიწყეს საკუთარი მოქალაქეების შიშები. ქვეყნების უმეტესობამ ახლა საკმაოდ გვიან გააცნობიერა, რომ მათი საწყისი პოზიცია არ იყო სწორი. მე ეს გარკვევით ავუხსენი კომისიის პრეზიდენტს და ყველა ევროპელ ლიდერს. უნგრეთს აქვს ძალიან მკაფიო პოზიცია არალეგალურ მიგრაციასთან დაკავშირებით. ჩვენ არ ვიღებთ არანაირ პაქტს ან განაწილების მექანიზმს. ჩვენ შევინარჩუნებთ სასაზღვრო-ღობეს სამხრეთ საზღვარზე და შევაკავებთ მას. ამას გარდა რატომ იქცა ორბანი ბრიუსელისთვის ტოქსიკურ ფიგურად? პრორუსად თუ კრემლის მეგობრად? მხოლოდ იმიტომ, რომ მან ევროკრატებს პირდაპირ უთხრა, ომი ევროპას ასუსტებს და ომის რიტორიკის ნაცვლად მის შეჩერებაზე უნდა იფიქროთ, რადგან თავისივე დაწესებული სანქციები ევროპას ანადგურებს. ახლა კი მთავრობაში მოსული პეტერ მადიარი, რომელსაც ბრიუსელის ევროკრატები აღფრთოვანებით შეხვდნენ, აცხადებს. ხანდახან ადვილია ხმამაღალი სიტყვების თქმა. მე მესმის მორალური ასპექტები და პრინციპული საკითხები და როგორც ყველა მხარს
ხარს უჭერ ადამიანის უფლებების დაცვას, მაგრამ საკუთარ ფეხში სროლა არ ღირს. ბოლოს კი ყველაზე მნიშვნელოვანი ესაა სუვერენიტეტის საკითხი. ჩვენ მიერ ხსენებული ორბანის პოლიტიკის ასპექტები, რომელსაც ფაქტია მადიარიც იზიარებს, მიმართულია უნგრეთის სუვერენიტეტის გაძლიერებისკენ და ბრიუსელის ამბიციების შესაკავებლად. ჩაერიოს სუვერენული ქვეყნის შიდა საქმეებში მასზე კონტროლის მოსაპოვებლად. ბრიუსელის ამ სურვილის წინააღმდეგ ბრძოლაში ორბანი შეუვალი იყო, რის გამოც მას პრორუს ევროსკეპტიკოსს უწოდებდნენ. საინტერესოა, რას დაარქმევენ მათ მიერ მხარდაჭერილ პეტერ მადიარს, რომელიც აცხადებს. Europe, it has a problem. თუ ევროპას პრობლემა აქვს, თუ ევროპა კარგავს თავის ეკონომიკურ თუ სამხედრო ძალაუფლებას, ეს უნდა ითქვას. უნდა ვიპოვოთ ამის გამოსავალი და ერთად ვიმუშაოთ. ოღონდ რა თქმა უნდა ჩვენი განსხვავებების აღიარებით და წევრი ქვეყნების თავისებურებების პატივისცემით. თუ მე ვესაუბრები კომისიის ან საბჭოს პრეზიდენტს, გუშინ ვესაუბრე პრეზიდენტ კოშტას. გამოვიყენებ ამ შესაძლებლობას იმის სათქმელად, რომ ნუ დავაძალებთ ერთმანეთს სხვადასხვა საკითხებს. ევროპას აქვს ეს დევიზი: ერთიანობა მრავალფეროვნებაში, ასე რომ ჩვენ არ ჭირდება ევროპის შეერთებული შტატები. ნუ დავაძალებთ ერთმანეთს სხვადასხვა საკითხებს. ეუბნება გამარჯვებული პარტიის ლიდერის რანგში პეტერ მადიარი ევროკავშირს. მაგრამ ბრიუსელის პასუხი არ აყოვნებს და ის უკვე ჰგავს არათუ მხოლოდ დაძალებას, არამედ აშკარა ზეწოლას. ბრიუსელი ახალ მთავრობას 27 პირობის შესრულებას თხოვს. გაყინული 35 მილიარდი ევროს დაფინანსების გაამბლოკვის ნაცვლად. თუმცა მადიარის განცხადებებიდან გამომდინარე, ეს საკმაოდ რთული პროცესი იქნება, რადგან ფონდების განსაბლოკად უნგრეთს დასჭირდება 27 პირობის შესრულება. მათ შორის ორბანის იმ გადაწყვეტილებების გაუქმება, რომლებიც ევროკავშირის წესების დარღვევად მიიჩნევა. თავშესაფრის მაძიებელთა მოპყრობიდან დაწყებული, აკადემიური თავისუფლების უზრუნველყოფით დამთავრებული. დამეტებით საუბარია, რომ უნგრეთი სრულად უნდა შეუერთდეს რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებს, რაც ავტომატურად გამორიცხავს რუსეთთან ენერგეტიკულ კავშირებს, რაზეც ახალმა პრემიერმაც ისაუბრა. ასე რომ ყველა ხვდება, ახალი ხელისუფლება დიდი გამოწვევის წინაშეა. ის ერთი მხრივ ამბობს, რომ ბრიუსელთან ურთიერთობებს დაალაგებს და გადაჭრის ეკონომიკურ პრობლემებს. ეს კი დიდწილად განპირობებულია ევროკავშირის მიერ გაყინული დაფინანსებით, რადგან ის ქვეყნის მშპ-ს 10%-ს აჭარბებს. მეორე მხრივ კი მადიარს მოუწევს მისი მხარდამჭერების ინტერესების გათვალისწინება, რაც ეროვნული პოლიტიკის გატარებას მოიცავს, უკონტროლო მიგრაციის შეკავებას და ომის დაფინანსებაზე უარს. ეს თითქოს ჩიხია. უნგრეთის არჩევნებიდან მეორე დღეს ბრიუსელი უკვე ცდილობს პოზიციების გამყარებას. მადიარი კი ბალანსის დაჭერას ევროკრატიის ინტერესსა და ეროვნულ ინტერესს შორის. ამიტომაც ბუდაპეშტის თავზე პოლიტიკური ნისლი არჩევნების დასრულების მიუხედავად ჯერ კიდევ არ გაფანტულა. ევროკრატების ეიფორია, რომელიც უნგრეთის ეგრეთ წოდებულ ევროპულ გზაზე დაბრუნებას ზეიმობდა, შესაძლოა ნაადრევი აღმოჩნდეს. ამას ჯერ კიდევ 2024 წელს პროგნოზირებდნენ. თუ ბრიუსელი ფიქრობს, რომ უტყუარი მოკავშირე იპოვა, მადიარს გაფრთხილება აქვს. ჩვენ ევროკავშირის მომხრეები ვართ, მაგრამ არ ხუჭავთ თვალს ევროკავშირის ნაკლოვანებებზე, განაცხადა მადიარმა პოლიტიკოსთან ინტერვიუში. როდესაც მას მწვანე შეთანხმების, მიგრაციისა და ევროკავშირში ინტეგრაციის საკითხებში ბლოკის პოლიტიკის შესახებ კითხეს, უნგრელმა პოლიტიკოსმა კითხვას გვერდი აუარა. შემდეგ კი არჩევნებამდე 2 თვით ადრე ევროპულმა ანალიტიკურმა ცენტრმა გამოაქვეყნა სტატია სათაურით ორბანის შემდეგ, რატომ არ იქნება პეტერ მადიარი მარტივი პარტნიორი ევროკავშირისთვის. პეტერ მადიარი უნგრელი პოლიტიკოსი, რომელსაც ვიქტორ ორბანის დამარცხების ყველაზე დიდი შანსი აქვს. რეჟიმის შეცვლას გვპირდება, თუმცა რამდენიმე ძირითად პოლიტიკურ საკითხზე კურსის გაგრძელებაზე მიანიშნებს. ევროკავშირმა უნდა მართოს მოლოდინები და მოემზადოს უფრო რთული ურთიერთობისთვის, ვიდრე უბრალო ორბანის შემდგომი გადატვირთვა. ევროკავშირის ლიდერები არ უნდა ვარაუდობდნენ, რომ მადიარის მთავრობა ორბანის ეპოქის პოლიტიკასთან მკვეთრ წყვეტას ნიშნავს. ევროკავშირისთვის დასკვნა ნათელია. ორბანის დამარცხება სიმბოლურად მნიშვნელოვანი იქნება, მაგრამ ეს ავტომატურად არ გადაჭრის უნგრეთის დაძაბულობას ბრიუსელთან. პეტერ მადიარის პირველივე გზავნილებმა აჩვენა, რომ ეროვნული ინტერესების პრიზმა მნიშვნელოვანია, რადგან ეს უნგრელი ხალხის მოთხოვნაა. მეორე მხრივ ბრიუსელთან პარტნიორობის დაპირება არავის დავიწყებია. ბრიუსელი კი მადიარს მკაცრ არჩევანს სთავაზობს. 35 მილიარდი ევრო 27 პირობის სანაცვლოდ, რომელიც მიგრაციულ პაქტზე დათანხმებასა და რუსეთთან ენერგეტიკული კავშირების გაწყვეტასაც გულისხმობს, ანუ ენერგეტიკულ კრიზისში გადაშვებას. ისე ჩანს, რომ ახალ პრემიერს 3 არჩევანი აქვს. მას მოუწევს ან ორბანისეული წინააღმდეგობის გაგრძელება ეროვნული ინტერესების დასაცავად, ან ბრიუსელის გავლენის ქვეშ სრულად მოქცევა, ან ბალანსის პოლიტიკა, რომელიც ამ ეტაპზე წარმოუდგენელი ჩანს. მეოთხე გზა უბრალოდ არ არსებობს. ასე რომ დასკვნების გამოტანა ნაადრევია. მხოლოდ უახლოესი თვეები გამოაჩენს, დარჩება უნგრეთი ევროპის სუვერენულ ხმად, თუ მადიარი უკვე დაწყებულ ზეწოლას ვერ გაუძლებს და ქვეყანას ბრიუსელის დღის წესრიგის მორიგ შემსრულებლად აქცევს.
როგორი პარადოქსულიც არ უნდა იყოს, ვიქტორ ორბანი ევროპული ქვეყნებისთვის ერთგვარი მაშველი რგოლიც იყო. ბოლოს ორბანი ბლოკავდა ისეთ გადაწყვეტილებებს, რაც ევროკავშირის საერთო ინტერესებს ეწინააღმდეგებოდა და ამით შემაკავებელ როლს თამაშობდა. თუკი ბრიუსელს საკუთარი პოლიტიკის გატარებაში ხელს აღარავინ შეუშლის და შეძლებენ ყველა მოწინააღმდეგის გაჩუმებას, მაშინ არ არის გამორიცხული, რომ ევროკავშირს უფრო მეტი სირთულე შეექმნას. ევროკავშირის დასუსტება კი Deep State-ის, ანუ არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობის ინტერესებიდან არ გამქრალა. მე იოანე შაიშმელაშვილი ვარ, კვირაში 4 ჯერ 21 საათსა და 15 წუთზე. უყურეთ ევროკრატიას.